საღამო მშვიდობისა! მოვიდა პარასკევი! და რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ რუსთავი 2-ზე სტარტს იღებს ლოტო 642 და რა მაგარი იქნება ვიკენდ მოახლოებულ ვიკენდზე, რომ აი ეს ჯეკპოტი გავათამაშოთ, რომელიც ელოდება უკვე თავის იღბლიან რჩეულს და ვინ იქნება ეს? ძალიან დიდი იმედი მაქვს, მით უმეტეს ისე არაჩვეულებრივად და მიმზიდველად გამოიყურება ჩვენი ჯეკპოტი, რომ აი მგონია, რომ დღე-დღეზე უნდა შევეთამაშოთ აუცილებლად მას. მოდი ერთად წამზე მირჩევნია მე პირადად, აი წუთი წუთზე. მე საერთოდ დღეს მირჩევნია, აი ამ ხუთი წუთის მანძილზე. კი ბატონო, ერთად გავაჟღეროთ. გავაჟღეროთ ზურა 1 995 795 ლარი, თითქმის 2 მილიონი. თითქმის 2 მილიონი და მეორე საპრიზო კატეგორიაც მოწოდების სიმაღლეზეა, ამაზე თამამად შეგვიძლია ვისაუბროთ, იმიტომ რომ 110 000 ლარს ის გასცდა. შესაბამისად, ისიც მზაობაშია რომ გათამაშდეს და აი მოვაწყათ. ჩვენც მზაობაში ვართ რომ გავათამაშოთ. არ არის პრობლემა. 738 ტირაჟი გახლავთ ეს, გადავინაცვლოთ ჩვენს ღილაკთან. მარჯვენა ფეხით, აბა წავედით. წავედით. აბა, 2 და 3. და ისევ მარჯვენა ხელი. ეხლა უკან თვლით. 3 2 1. მოდით! მოდით, მოდით, გაგვახარეთ და გაახარეთ თქვენ არ დაგისვიათ დღეს ჯეკპოტი. ლოტო 642 მოთამაშეები. ხო. აბა, ვინც ბილეთები შეიძინეთ, ყურადღებით, პირველი მომგებიანი ბურთი უკვე ჩამოვარდა და ის გახლავთ 19. 19-მა გახსნა დღევანდელი გათამაშება და ვნახოთ რა იქნება მომდევნო მომგებიანი ბურთი და ის გახლავთ ნომერი 26. ნომერი 26 და ვართ უკვე მესამე მომგებიანი ბურთის მოლოდინში და აი ერთიანი შემოგვიგორდა და მოთავსდა მესამე მომგებიან ბურთად. ყვითელი გვაკლია და სრული ფერთა გამა გვექნება. მაგრამ წითელმა აჯობა ყვითელს და 23 შემოგორდა ჩვენთან მეოთხე მომგებიან რიცხვად. ამჯერად უკვე 4-ის მერე მოდის, რა თქმა უნდა, 5 და 7 ჩამოვარდა. როგორც ხედავთ, კიდევ ერთი მომგებიანი ბურთი არის შვიდიანი იღბლიანი ციფრია ჩემო თაკო და ვნახოთ. მეექვსე მომგებიანი ბურთი, ეს გახლავთ 18, გვაქვს უკვე 6 ძირითადი ბურთი, რაც არის ჯეკპოტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ბონუს ბურთიც მოგვიახლოვდა. და აი ისიც 15 ჩამოვარდა ბონუს რიცხვად. მოდი კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, ჩვენი ტრადიცია არ დავარღვიოთ. დავიწყოთ 19-ით. 26, 1, 23, 7, 18 და 15 გახლავთ ბონუს რიცხვი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ახლა თქვენს ოჯახებში ჟრიაბულია, მხიარულებაა, გიხარიათ ის რიცხვები, რომელიც შემოგთავაზა დღეს ჩვენმა ლოტოტრონმა და ან თუნდაც საერთოდაც არ გქონდეთ ნანახი და ხვალ გაიგოთ ან ზეგ. არც ეს არ იქნება პრობლემა, სიხარული არ დააყოვნებს აუცილებლად. მთავარია გათამაშდეს ჯეკპოტი, გათამაშდეს და ეს სიხარული იცით თუ არ იცით, ნებისმიერ შემთხვევაში აუცილებლად წამოგეწევათ. და აი ამ სიხარულის გაზიარება თუ გინდათ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია გადადგათ პირველი ნაბიჯი და ამისთვის რას ვაკეთებთ თუ არა იმას, რომ აუცილებელი პირობა, შევიძინოთ ბილეთი გვჭირდება, ბილეთი ერთი ან ორი კვირის განმავლობაში ორჯერ ვხვდებით ჩვენ ერთმანეთს. 3 და 4 იმას ნიშნავს, რომ იზრდება ჩვენი შანსები, რა თქმა უნდა და სად უნდა შევიძინოთ ბილეთები? მოკლედ, ამისთვის არსებობს რამოდენიმე გზა, ყველანაირი კომფორტია თქვენთვის შექმნილი. შეგვიძლია სახლიდან გაუსვლელად ვირტუალურ სივრცეში ჩავწეროთ ჯადოსნური ციფრები loto.g, შეხვიდეთ ჩვენ საიტზე და შეიძინოთ მარტივად ბილეთი და ასევე შეგვიძლია შევიძინოთ ისინი ლოტო 642-ის ბილეთები ჯიხურებში მთელი საქართველოს მასშტაბით. სერვის ცენტრებში შედეგების მოვკარი თვალი, ახლა ის აუცილებლად გამოჩნდება ჩვენთან ეკრანზეც და სერვის ცენტრებში, სადაც შეგიძლიათ ასევე შეიძინოთ ბილეთები. გავაჟღეროთ მესამე კატეგორიაში 2655 ლარი გაიყო სამმა ადამიანმა. 885 ლარმა შეადგინა მოგება ბილეთზე და მეოთხე კატეგორიაში 1838 ლარი ოთხმა ადამიანმა გაინაწილა და 459 ლარმა შეადგინა მოგება ბილეთზე. გილოცავთ თითოეულ თქვენგანს. შედეგიანი საღამო გვქონდა დღეს, მაგრამ ჩვენ უკეთესი შედეგების მოლოდინში ვართ, ამიტომ სამშაბათ დღეს აუცილებლად შეიძინეთ ბილეთები და ხვდებით ერთმანეთს კვლავ. დროებით ბედნიერი შაბათ-კვირა წინ. წარმატებები.